ვიცით რომ 2 ხარისხად 4 2 ხარისხად 4 ნიშნავს შემდეგ რამეს. ეს არის 1 გამრავლებული 2-ზე, გამრავლებული ისე 2-ზე, გამრავლებული ისე 2-ზე და გამრავლებული ისე 2-ზე. ანუ 2 ხარისხად 4 სხვაგვარად რომ ვთქვა, ნიშნავს რომ მე 1-ს ვამრავლებ 4^2-ანზე. აი ეს არის 2 ხარისხად 4-ის იდეა. ახლა მოდი აი ამ ინფორმაციის მიხედვით ვიფიქროთ, როგორ შეიძლება შევხედოთ 2 ხარისხად -4-ს. დავფიქრდეთ ახლა ამაზე. რა შეიძლება იყოს 2 ხარისხად -4? 2 ხარისხად 4 მე მეუბნება რომ 4 ცალი 2-იანი უნდა გაამრავლო ერთმანეთზე, ანუ 1-იანზე და 2 ხარისხად -4 რას მეტყვის მაშინ? ანუ -4 ცალი რას ნიშნავს, ხო? ესე იგი მაგაზე არ იქნება, ანუ -4 ცალს არ გულისხმობს აშკარად. მაგრამ არც ნიშანს ცვლის, ანუ არც ნიშნის შეცვლას გულისხმობს. მაშინ რას უნდა გულისხმობდეს? შეგვიძლია შევხედოთ ასე, რომ ეს შინაარსობრივად არის ასეთი რამ. მოდი 4 ცალ 2-იანზე გავყოთ 1-იანი. ანუ 2 ხარისხად 4 თუ ამბობს რომ 1 გავამრავლოთ 4 ცალ 2-იანზე. 2 ხარისხად -4 ამბობს რომ მოდი 1 გავყოთ 4 ცალ 2-იანზე. და ნუ 2-ზე გაყოფა არის იგივე ნახევარზე გამრავლება, ამიტომ რეალურად ეს შემიძლია გადავწერო როგორც 1/2-დი, გამრავლებული 1/2-ზე, გამრავლებული 1/2-ზე და კიდევ გამრავლებული 1/2-ზე. ანუ მე გამომივიდა ესე იგი, რომ 2 ხარისხად -4 არის 1-ის ნამრავლი 2-იანის შებრუნებულ რიცხვებზე და ზუსტად 4 ცალზე. ანუ მე სხვაგვარად რომ ვთქვა, მოდი რას მივიღებ ბარემ ამას დავწერ, ზემოთ ხომ ვიცი რომ ეს არის 2 2 არის 4, 2 2 4, 4 4 16, ანუ ზემოთ მაქვს 16. და ქვემოთ რას მივიღებ? ქვემოთ მივიღებ 1/2 1/2, ანუ 1/4-ს, აქაც 1/2 1/4, ანუ 1/4-ს და 1/4-ების ნამრავლი მომცემს 1/16-ს. ესე იგი რა გამომივიდა მე? გამომივიდა რომ 2 ხარისხად 4 რომ არის 16, 2 ხარისხად -4-ით მივიღე 1/16-ი, ანუ 16-ის შებრუნებული რიცხვი. 16-ის შებრუნებული რიცხვი. ანუ სხვაგვარად შემიძლია ისიც კი ვთქვა, რომ ეს 2 ხარისხად -4 იგივე არის რაც 2-ის შებრუნებული ხარისხად 4. ზუსტად იგივე შინაარსს ატარებს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მივიღე 2 ხარისხად 4-ის შებრუნებული რიცხვი და 2-ის შებრუნებული რომ ავიყვანო მეოთხე ხარისხში, მივიღებ ისევ 2 ხარისხად 4-ის შებრუნებულ რიცხვს. ამიტომ აი ესაა შინაარსი. ესე იგი, ახლა რომ გადავწერო მე ისევ, ანუ 2 ხარისხად 2 ხარისხად -4 -4, რა შემიძლია ამაზე ვთქვა? ამაზე შემიძლია ვთქვა, რომ ეს სინამდვილეში ესე იგი უდრის 1-ის შეფარდებას 2 ხარისხად 4-თან. ანუ მე, რადგან აი ეს გამოვთვალე და მივიღე რომ აი ასეა, შემიძლია თავისუფლად ვთქვა, რომ 2 ხარისხად -4 არის 1 გაყოფილი 2 ხარისხად 4-ზე, ანუ 2 ხარისხად 4-ის შებრუნებული რიცხვია. ანუ მოდი ამიტომ ამას ესეც გადავწერ. ეს არის იგივე რაც, ეს არის იგივე რაც 1 გაყოფილი 1 ჯერ 2 ჯერ 2 ჯერ 2-ზე, 2 ჯერ 2 ჯერ 2-ზე. აი ესე. და ისევ და ისევ მაინც ბოლომდე შევასრულოთ ეს. ისევ და ისევ ვიღებ 1/16-ს. ვიღებ 1/16-ს. რატომ? იმიტომ რომ 2 ხარისხად 4 ხომ არის 16. მე ხომ ამბობ რომ 2 ხარისხად -4 არის 2 ხარისხად 4-ის შებრუნებული რიცხვი. ამიტომ 16 თვა 2 ხარისხად 4, 2 ხარისხად -4 უნდა გამოდიოდეს 1/16-ი, ანუ 16-ის შებრუნებული და მართლაც ყველაფერი კარგადა. მოდი ერთი ორი მაგალითი გავაკეთოთ კიდევ. მაგრამ ეს ცოტა ცოტა უფრო გავავარჯიშოთ, ასე ვთქვათ. მაქვს ვთქვათ 3 ხარისხად -3. 3 ხარისხად -3. ახლა ვისი ტოლი იქნება ეს? აი ზემოთ რაც გავაკეთე, მაგის მიხედვით თუ იმის ჯელებ, ეს უნდა იყოს იგივე რაც 1 შეფარდებული 3-ის მესამე ხარისხთან. 1 შეფარდებული 3-ის მესამე ხარისხთან. ანუ ეს ტოლი უნდა იყოს ესეთი რაღაცის. 1 გაყოფილი 27-ზე. 1 შეფარდებული 27-თან. ისევ, 3 ხარისხად 3 რა იქნებოდა? 3 ხარისხად 3 იქნებოდა 27. მე მაქვს 3 ხარისხად -3, ამიტომ მივიღე 1/27-ი, ანუ 3 ხარისხად 3-ის შებრუნებული რიცხვი. მოდი ახლა კიდევ ცადოთ ცოტა უფრო თუ დავაბნევთ ჩვენ თავს, თქვათ მაგალითად -2, აი უარყოფითი რიცხვი, ავიყვანოთ თქვათ -3 ხარისხში. -2, -3 ხარისხში. ისევ არ უნდა დაივნეთ და არ უნდა ფიქროთ, რომ უი 2 -ია და გაპლუსდება ან რაღაც, იმიტომ რომ სინამდვილეში -2, ანუ ფუძეს რომ აქვს ნიშანი, ეგ ნიშანი არის ნამდვილად, მინუს ნიშანია, მაგრამ ხარისხს რომ აქვს ნიშანი, ეგ არ გულისხმობს სინამდვილეში პლუსს ან მინუსს. ეგ გულისხმობს სინამდვილეში რიცხვის შებრუნებულობას, იმას, რომ რიცხვი რიცხვში გექნება თუ ნიშნულში, როცა აიყვან ხარისხში. ახლა ეს რა იქნება? ეს იქნება, ესე იგი, ეს იქნება 1 გაყოფილი. ჯერ მოდი ესე შევხედოთ, რომ ფრჩხილებში რაც არის, უბრალოდ ეგ აგვყავს -3 ხარისხში. ამიტომ რომ არ ვიჩქაროთ, ესე გადავწეროთ ეტაპ-ეტაპ, რომ ეს გამოსახულება იგივეა, რაც 1 გაყოფილი -2 ხარისხად 3-ზე. -2 ხარისხად 3-ზე. აი ესე. ახლა უკვე შემიძლია ცოტა უფრო გავშალო, რასაც ნიშნავს. ესე იგი, ეს არის იგივე რაც 1-ის შეფარდება 3 ცალ -2-ის ნამრავლთან. ესე იგი -2 ჯერ -2 ჯერ
მინუს 2. აი ესე. ცოტა გამოვწერო მას. აი, აი ამას ნიშნავს ეს და ბოლოს რომ გადავწერო ეს რა იქნება? ეს იქნება ბარემ ერთი ფერით დავწერ. მინუს 1, მინუსი იმიტომ რომ 3 უარყოფითი რიცხვია, გაყოფილი 8-ზე, იმიტომ რომ 2 ჯერ 2 არის 8. და მინუსი იმიტომ რომ ისევ და ისევ 3 უარყოფითი რიცხვია. კარგი, მოდი ერთ მაგალითს გავაკეთებ და ამით დავამთავროთ. საინტერესო იქნება ესეც. თქვა გვაქვს 5 მერვედი ხარისხად მინუს 2. თქვა გვაქვს 5 მერვედი ხარისხად მინუს 2. მოდი ნახოთ ახლა აქ რა მოხდება. ისევ რჩევა არის რომ ნაბიჯები გადავდგათ თითო-თითო, ამიტომ არ გვინდა წინ გასწრება მოვლენებისთვის და უბრალოდ აღვქვათ რომ ფრჩხილებში რაც არის რაღაცა რიცხვია, რომელიც მე აკვავს მინუს 2 ხარისხში. მაშინ ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს ასეთ რამეს. ეს არის იგივე რაც 1 გაყოფილი ფრჩხილებში რა რიცხვია მაგის მეორე ხარისხზე, ხო? ანუ 5 მერვედის მეორე ხარისხზე. აი ეს. ახლა ეს გადავწეროთ რის ტოლი იქნება. ეს იქნება 1 გაყოფილი 5-ის კვადრატი არის 25 და 8-ის კვადრატი არის 64. ესე იგი, მივიღე რომ მე ხა მაქვს 1 გაყოფილი 25-64-ზე და რადგან წილადზე ვყოფ, ეს არის იგივე რომ გავამრავლო ამ წილადის შებრუნებულზე. ამიტომ მექნება 64 25. ნუ 1 ჯერ 64 25. და ეს ცოტა შორის რა არის, მოდი დავფიქრდეთ ისევ. ეს არის ესეთი რაღაც. 8 კვადრატში ზემოთ და 5 კვადრატში ქვემოთ. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა, ეს არის 8 მეხუთედის კვადრატი. ანუ რა მივიღე რომ 5 მერვედი ხარისხად მინუს 2 არის 8 მეხუთედი ხარისხად 2. ისევ და ისევ რა ვქენი? შევაბრუნე უბრალოდ. ანუ მე 5 მერვედი ხარისხად მინუს 2 რომ მიწერია, ესე იგი უნდა მივხვდე რომ ეს არის შესაბრუნებელი, თუ მინდა რომ მინუს ხარისხი აღარ მოწეროს. შევაბრუნე წილადი და ხარისხი უკვე დადებითია.